საქართველოს ბანკის მხარდაჭერი და საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ინიციატივით ოლიმპიური კომიტეტის შენობაში ახალი ოლიმპიური მუზეუმი გაიხსნა. მუზეუმში ოლიმპიზმის ისტორიის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტები და მომენტებია წარმოდგენილი, მათ შორის საინტერესო ექსპონატები, ინფორმაციული და ვიზუალური მასალები ანტიკურ და თანამედროვე ოლიმპიურ თამაშებზე, საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტებზე, მის დამფუძნებლებსა და პრეზიდენტებზე, ოლიმპიურ სიმბოლოებსა და ცერემონიებზე, კონტინენტურ და ახალგაზრდულ ოლიმპიურ შეჯიბრებებზე. მუზეუმში ასევე წარმოდგენილია ქართული სპორტის ოლიმპიური ისტორია. მუზეუმთან ერთად ადგილზე ასევე გაიხსნა ბიბლიოთეკაც, რომელიც დამთვალიერებელს საშუალებას აძლევს გაეცნოს ქართული სპორტის მიღწევებს, ოლიმპიადების გამარჯვებულების ისტორიებს, მათ მიერ მოპოვებულ ჯილდოებს. Ხედავთ დიდ წარმატებებს ქართული სპორტის, მრავალ მედალს, რომელიც მოპოვებული იქნა 2020-ში და მოლოდინებით ვართ 2024-თან დაკავშირებით. Დღეს გაიხსნა ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი სივრცე, რომელიც იყო განახლება იმ მუზეუმს, რაც არსებობდა, ბევრად უფრო ფართო არის და ულამაზესი ადგილია, ალბათ მაყურებელი ნახავს ამას და დიდი მადლობა მინდა უთხრა ოლიმპიურ კომიტეტს ასეთი კარგი საქმის გაკეთებისთვის და ჩვენთვის ეს არის პატივი, რომ ასეთ კარგ საქმეში მხარში დაუდგეთ ოლიმპიურ კომიტეტს. დღეს მართლაც შესანიშნავი დღეა, იმიტომ რომ მოხდა განახლება, გადიდება მუზეუმის ოლიმპიურ კომიტეტში. Ძალიან კარგია ვიზუალურად, რომ შევხედეთ, ძალიან ლამაზად გაკეთებული. უდიდესი სპორტსმენები თითქმის ძალიან ბევრ სახეობაში ყავს და მე მიხარია, რომ თაობიდან თაობაში გადადიან, გადადის ეს ტრადიციები და ახალ-ახალი სახეები, მე ხა ცაცალკე არ დავიწყე, თორემ უზარმაზარი სპორტსმენები ყავს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ტრადიციები გაგრძელდება. ზურგის ადამიანები მოვიდნენ, დაათვალიერეს ოჯახის წევრები, შვილები, მეუღლეები და ყველამ, მე მგონი, კარგად მიიღო ჩვენი გადადგმული ნაბიჯი და ჩვენი პროექტი. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი საქმე გავაკეთეთ და მომავალშიც შეემატება ჩემპიონები და გაახარებენ ჩვენ ქვეყანას.